ეს და მე მართლა რო 10 წელს ვიყავი. ჩემს ოთახში მეძინა. უცებ მთელ მასახლმა დაიწყო რყევა. ისე როგორც მიწისძვრის დროს. მე გამომეღვიძა და რა თქმა უნდა პანიკაში ჩავარდი. შიშისგან უკანკალებდი. ვფიქრობდი რომ მიწისძვრა იყო. ამ მომენტში გავიგე მამაჩემის ყვირილი მისი ოთახიდან. მაშინ მის ოთახში გავიქეცი და დავინახე. იდუმალი არსება. რომელიც მის წინ დგა. ისეთი უზარმაზარი იყო. თავით წესაც განგრევდა. Saşineli atmosfero iqo. Amarseba moulodnila tkva. 5 tselizatchi chven jojoxechi gagatrevt. Mama chemi tiroda da sasor tsarqvetili mukhlebze dachukili evizreboda. Ara, ara, mekhto me patala biji mqavs. Ban mukharisqmit upasuxa. Shen chaidine upatiebeli tsotva. Jojoxechi daitsvebi da is gauchinarda. Mama chemi ganadgurebuli yatakze daeshva. Şemdek დღეს ის საზარელი და ანერვიულებული გამოიყურებოდა. მეც შემეშინდა, მაგრამ არ მილაპარაკია თუ რაც მოხდა გუშინ. რამოდენიმე დღის შემდეგ, რაც ჩვენ დაუბრუნდით ჩვენ ჩვეულებრივ რუტინას, თითქოს სრულიად დაგვავიწყდა ის დღე. დრო მომენტალურად გავიდა მართლა და ზუსტად 5 წლის შემდეგ იმ დღეს მამაჩემი გაუჩინარდა. მე კი რა თქმა უნდა დასახმარებლად პოლიციას მივმართე, მაგრამ მისი კვალი არსად ჩანდა, მათ ვერაფერი იპოვნეს. Უკვე 2 წელი გავიდა მისი გაუჩინარებიდან და მისი ადგილსამყოფელი დღემდე არ ვიცი. ავტოსადგომის სათვალთვალო კამერის ჩანაწერები იპოვნა პოლიციამ, სადაც ჩანს, თუ როგორ ჯდება მამაჩემი მანქანაში სამსახურის შემდეგ და ტოვებს შენობას. მისი მანქანა შეურეულ ხეივანში იპოვნეს. მისი ტანსაცმელი ძღოლის სავარძელზე იდო. თითქოს მისი სხეული სადღაც გაქრა. მამაჩემი გაუჩინარდა და ვერავინ იპოვნა. მას შემდეგ ღმერთს ვთხოვდი, ყოველდღიურად ვლოცულობდი, რომ мама ჩემი ეპოვნა. დავიფიცე, რომ ყველაფერს გავაკეთებდი. ერთხელ მაინც დაბრუნდეს ჩემთან, მხოლოდ ერთხელ. მე კარგად ვიქნებოდი შემდეგ. ვლოცულობდი ისევ და ისევ. ვკითხულობდი, იყო თუ არა ცოცხალი და სად იყო. ყოველ ღამე მე ვლოცულობდი და ვტიროდი. და წუხელ ვნახე სიზმარი, რომ იდუმალი არსება ისევ გამოჩნდა და ამჯერად ჩემს თვალწინ. ზუსტად იგივე იყო, რაც წლების წინ ვნახე. მითხრა, მოდი ჩემთან თუ გინდა რომ ნახო სად არის მამაშენი. ხელი ჩამკიდა და გამიყვანა გარეთ. გარე სამყარო სრულიად შეცვლილი იყო. ეს ჯოჯოხეთი იყო. დუღარი ლავით და მკვეთრი გამჭოლი ყვირილით მილიონობით ადამიანის. ძალიან ცხელოდა და ვიგრძენი რომ სული მეწყვოდა. ამდენი ტირილის და ყვირილის გამო. წინ ვეღარ წავიდოდი და შემდეგ დავინახე მამაჩემი. ჯოჯოხეთის შუა გულში იდგა. მიყურებდა და სიტყვას არ ამბობდა. ტკივილი ცავზე თვალებით მიყურებდა. ვტიროდი, ვუყვიროდი, მაგრამ რახმაზეც არ უნდა დამეყვირა, ის პასუხს არ მცემდა. ის უბრალოდ მიყურებდა. უზარმაზარი ტკივილით ვიტანჯებოდი. ჩემ გვერდით მდგომა იდუმალმა არსებამ თქვა: მამაშენმა უდანაშაულო ადამიანი მოკლა, შენ დაბადებამდე 2 წლით ადრე. ეს არის მიზეზი, ის გამოც ჩემთან ერთად ხართ ჯოჯოხეთში. ვერ ვიჯერებდი ამას. ამა ჩემისკენ გავიქეცი სირბილით, მაგრამ იმ მომენტში გამომეღვიძა. მაინც გურძნობდი მხურვალე სიცხეს ჩემს სხეულზე. ამ სიზმრის შემდეგ მისი ტკივილს აღარ ვეძებდი და აღარც ვლოცულობდი. შეიძლება ეს უბრალოდ სულელური სიზმარი იყო, მაგრამ არ შემიძლია დავივიწყო ის სიცხე, შემზარავი ტკივილი და მამა ჩემის თვალი. რადგან ეს ყველაფერი რეალური ჩანდა. არ ვიცი რატომ, მაგრამ გრძნობ, რომ მამაჩემი ჯოჯოხეთშია.